Şöyle bir ağaç. Adda çıktı. Ha? Adı gel bak Ferze ya. Tu halkı seyunuz. Biçeriz. Mede et kut biçmet zevi var. Sen man. Aradga. Aradga, şeyle ver kohtatsam kohtat zevi. Biçeriz ya. Mi oregasi modit. Hey, tamam. Tamam, tamam. Me çıkarı, babu cüna kıvar ya, babu me çıkarı, babu be. Cüna mod miyet ya, kat kovu, kat kovu. Ne diyeceksin? Ama sen afalet var mı yani? Egele, ay kelepse, egele, egele. Kıvar kalsa, şavuyda. Kalsa, bu cüna, kanadi. Auto gamoit ცოტა ცოტა. Უთხარი. უთხარი ზამენას და შედი. შენ აფა დაადო თავი. Tutta già l'inno si vive. Ასე ხან ერეგიას ხარ ჯანეში. დაი, დაი. ბადი ზახვატი გააკეთენ, შეგუჭა წესიერი და მოუჭინ როული ხარ. დიდი ეზარება და. ამადები დაიწყარე. ოდი ოდი იაჭოჭა. ბოლო გათამაშებაო. ამორთე ეს ბოლო გათამაშება. ვახოთალაში. ისე შა. ეს ხანი გავიჯარდ. რადგან გავიჯარდ? მაინც ვიჩი დაგიდება უნდა იყოს რა. ბოლო სასტენე უნდა გიიგონ, სახსო ხან, ზარა ისე გავიჯარდ. იყო ასო სისტემა. დამთავრ დამამთავრებელი სისტემა. ის კაიმიდი არის არა. ის გუშა ძაი, ალიგა. ხო, ალიგა ის. მოდი, მოდი, გუზო, მოდი, მოდი. ჰო, მოკლა, მოკლა. აი, არ ენაცონ.